Ახლა და ინგრევა ქვეყანა თურმე რომ აუ სასრაფო ჭირდება საკრებულოს ერთი თან საკრებულოს თავმჯდომარეს ერთი თანაშემწე მაგრამ ვერ ასრულებს რა ინგრევა ქალი სადაც ინგრევა ქალაქი მაგრამ ნუ ამ შტატის გარეშე საერთოდ რა ის პრობლემები შეიძლება სერიოზული რა საიდან გამონახეთ ეს თანხა და რა ხელფასი იქნება უმატებთ ხელფასს თუ იგივე ხელფასზე იქნება და საიდან გამონახეთ ეს თანხა როცა ამბობთ რომ თანხები არ გვაქვს ჩვენ საკრებულოს ამ შტატის და ამის გამო გამოშვით ადამიანები კანონ შეუსაბამოდ და გაუფრთხილებლად როგორც აღნიშნა სახალხო დამცველობა ახლა ამის ხსენით რა მოტივი გაქვთ პირადი თუ მართლა ისეთი ის არის პროფესიონალი არ ვიცი მაგდარში თორში რომ სხვა დარში თავის დარში ძალიან მაგარია მაგ ვიცი თუ მეგობრობ და ვახლობლობ მაგ ადამიანთან და მაგ ადამიანსაც უხერხულში რა თქო თქვენ დანიგე უხერხულ პოზიციაში აყენებ დანიგე დედა აცული ევარ პასუხის ასეთი რა უნდა ხართ აგორა როტაცია შეკეთება იმისთვის და ეს ასეთი მსგავსი ქმედებები იმისთვის რომ მუშაობა გაუმჯობესდეს და უფრო გამართული და ეფექტური იყოს დანიგე და თქვენ პირიქით არაეფექტური გახადეთ ეს ყველაფერი არის მე იმ ადამიანს კი ბატონო პატრიციო მაგრამ ეხა ვერ შეედრება მაგას ვინც თქვენ დანიშნეთი და ოთარი ცადაო რა ვერ შეედრება და არანაირი პრობლემა არ მაქვს კომპეტენციაში ბატონ იმასთან რა ქვია ნუ არ მინდა დავასახელო ხო და არ ცნობა სახელებს შეგვიძლია რა ვერ შეედრება გამდები და თვითონაც დაგიდასტურებს არ მინდა გამოცხადებას სხვა მადლობაკი არა მადლობაკი რა ფაქტში უნდა მოიხადო და მის მაგრამ კითხვები დაგისურვებთ რამგანაპირობა არ არის პირველ ნაწილს განაცი პასუხი რამგანაპირობა ამ შტატის დაშვება ხელახლა საიდან მოიწანა ფული თანხა ამ შტატის სხვა მოცემულობაა აი ეს რა პასუხია სხვა მოცემულობა რა სწიშნა სხვა მოცემულობა რა სწიშნა სხვა მოცემულობა მიხსენი და ჩაშალ ეს თემა არჩევნების წელი დაიწყო ჩაშალ თემა ჩაშალში ვერ ჩაშლი რა თქმა ვერ ჩაშლი იმასთან ამიტომ რომ მე არ თვლის ხოლმე ხა ანუ გამარტება ანუ რისთვის გჭირდება ეს შტატი განმარტებას არ თვლი ბატონო ვახტან საფილოთ იმიტომ რომ წერია იქ თეატრიჟავზე რა რა წერია რა ცია რომ იქნება კულტურის მიმართულებით და სააღდელო ესე იგი პოლონელების გარგოვა იყო რაღაც დიდი პრობლემები გარგოვა მაგრამ გვინდა რომ უფრო მეტად ვიყოთ ინფორმირებული აი ისე ინფორმირებულები არის ხო რა თქმა უნდა ვიყავით მაგრამ დამატებით კიდე ჩავთვალეთ საჭიროდ რომ ასე გავაკეთოთ უსუსურიცა თანხები საიდან მოიდანა თანხები მერიას ვკითხეთ ჩვენ ისე ხოლმე გავაკეთებთ ამ სულ კითხულობ შეგეთ მერიამ გამონახა თანხები და ჩვეულებრივ ბიუჯეტში იქნება ასახული და ყველაფერი შეთანხმებულია მერიასთან ანუ აღმასრულებელიც ამაზე თანახმაა რომ საკრებულო შტატი მოემატოს მე მგონი ამ პრობლემას ვერ ხედავ ვერ ხედავ რა თქმა უნდა ვერ ხედავ მაგაჩეთიასთან მაგაჩეთიასთან დაკავშირებით რა მაგაჩეთიას თემასთან დაკავშირებით მესმის რა თქმა უნდა არა მე მესმის უსამართლოა გინდა ბაკაჩხედია კი არა ნებისმიერი სხვა გვარი იყოს ნებისმიერს დავიცავ გამიგეს სხვა შენ შეგან გაწყობ კი ბატონო ეგა რა თქვენ თქვით ეხლა გასუხები ის მოცემულობა ეს მოცემულობა არის უსუსური და სამართლებრივი რა ნახდათ რა არა მაგ და ზნეობაზე მე ლაპარაკებდა თან თან ზნეობრივი დამაღლებული ხარ და თან პირიქით კითხები ხო არის და გაგიჩნდა თან ხა ეხლა უცებ ხო და დაამატე როდესაც სპორტსმენებს უგვიანებთ რა ქვია და ეს რა ქვია სხვადასხვა იმას უგვიანებთ ისა რა ქვია პრემიერს და და არ გამონახე ეს არის თქვენი პირადი ახირება ისე და ისე გამიგე და უხერხულში აყენებთ იმ ადამიანსაც გამიგე მეტი კი არაფერი არ ძალწუთი საქციელია პირადი ახირება და აწובה ბიუჯეტს ყვანდობთ მაშინ რომ ბიუჯეტის დაზოგვაო თანხებს კაცო ეხლა აღარ გინდა თუ მილიარდობით გაიზარდა რა ქვია ფოთის ბიუჯეტი თუ რომ შემოიყვანეთ და შემოიყვანეთ ხო ეს ისაა კითხვი არის კიდე მეგობრებო თუ არა და კენჭისყას დავამენო სამ